დღეს საქართველოს მასშტაბით ჯუმბერ, ლეჟავას, ველოტური დასრულდა. სხვა ქალაქების მსგავსად სპორტსმენს დახვედრა თელავშიც მოუწყეს. გინესის მრავალგზის რეკორდსმენს, მუნიციპალიტეტის მოსახლეობისა და გამგეობის წარმომადგენლები ერეკლე, მეორის, გამზირის პარკში ეგრეთ წოდებული ბატონის წყალთან ტრადიციული მრავალჟამიერით დახვდნენ. ველოტური, რომელიც საქართველოს მასშტაბით 13-დან 29 აპრილის ჩათვლით გაგრძელდა, სხვადასხვა სამინისტროების უწყებებისა და საზოგადოებრივი ორგანიზაციების მხარდაჭერით გაიმართა. საქართველოს მასშტაბით გამართული ტურნე ლეჟავას მომავალ მოგზაურობას უკავშირდებოდა. ცნობილია, რომ მიმდინარე წლის 9 მაისიდან სპორტსმენი ევროპის ქვეყნებში მოგზაურობას იწყებს, რომელიც 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება. დახვედრა შესანიშნავი იყო. აქტოვანებული ვარ, აღტაცებული ვარ, მაგრამ არც გამკვირვებია, იმიტომ კახელი ადამიანი ყოველთვის მეგობრული იყო. კახეთი იცავდა საქართველოს მთლიანად და უმეტესი ომებისა, რაც გამარჯვებები გვაქვს ჩვენ 400-მდე ომში გამარჯვებულები რომ ვართ, უმეტესობა კახეთმა გადაიტანა. ამდენად მე არც გამკვირვებია ასეთი დახვედრა მათგან, იმიტომ რომ მათ იციან, ესე იგი, ფასი მეგობრობისა, სიყვარულისა ერთმანეთისადმი, სამშობლოს სიყვარულისა. მე მგონი ჩვენს ტელემაყურებელს განსაკუთრებულად არ ჭირდება ჯუმბერ ლეჟავას სახელის განმარტება, თუ რას ნიშნავს, როდესაც 74 წლის ასაკში ეს ჭარმაგი დარბაისელი ადამიანი ველო გადარბენით თელ მსოფლიოს აცნობს ქართულ კულტურას, ქართულ ხელოვნებას, ქართულ კომპანიებს, ქართულ ფენომენს საერთოდ.